აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რუსლან აბაშიძემ იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის მინისტრად გიორგი გაბედავა დანიშნა. რუსლან აბაშიძემ სამინისტროს თანამშრომლებს ახლად დანიშნული მინისტრი პირადად წარუდგინა. გიორგი გაბედავას მრავალწლიანი მუშაობის გამოცდილება აქვს როგორც საჯარო სექტორში, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებში. იგი მინისტრად დანიშნვამდე იუსტიციისა და სამოქალაქო ინტეგრაციის საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის პირველი მოადგილის თანამდებობას მანამდე კი გიორგი გაბედავა დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოში სხვადასხვა ხელმძღვანელ პოზიციაზე ინიშნებოდა. მთავრობის თავმჯდომარემ მინისტრის პირველ მოადგილედ თემურ გასვიანი წარადგინა. მინისტრის მოადგილის პოზიციაზე მუშაობას კი მარინე გითოლენდია განაგრძობს. მინისტრის პოსტზე წარმოდგენილია ბატონი გიორგი გაბედავა, რომელიც არის წარმატებული ჩვენი გუნდის წევრი, რომელიც დიდი ხანია მუშაობდა ჩვენ სახელმწიფო მინისტრის აპარატში და ბატონი გიორგი არის წარმოდგენილი მინისტრის პოსტზე და მე მინდა ყოველგვარი წარმატება უსურვო ბატონ გიორგის თავის საქმიანობაში, ასევე მინდა წარმატება უსურვო თემურ გასვიანს, რომელიც არის წარმოდგენილი მინისტრის მოადგილის პოსტზე და ქალბატონ მარიამ გითოლენდიას. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი უწყების ჩართულობა იმ პროცესებში, რომელიც ჩვენს დევნილ საზოგადოებას ეხება. არის ძალიან მნიშვნელოვანი სამი მიმართულება, ეს არის სამოქალაქო ინტეგრაცია და სამშვიდობო პოლიტიკის ხელშეწყობა, დობის აღდგენის მიმართულებით აქტიურად მუშაობა. მეორე მიმართულება ეს არის ადამიანის უფლებები და უფლებრივი კუთხით ჩვენი უწყება ახორციელებს მონიტორინგს და აქტიურად გავაძლიერებთ და გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. ეს ამ მიმართულება ეს არის აფხაზეთის არქივის განვითარება. ბუნებრივია ამ მიმართულებითაც მე და ჩემი გუნდი ძალისხმევას არ დავიშვათ, რომ განვითარდეს აფხაზეთის არქივი და შესაბამისად შევეცდებით, რომ დავნერგოთ ახალი ტექნოლოგიები, რაც არქივის მუშაობას გაამარტივებს. მნიშვნელოვანია ჩვენ შევქმნათ ჩვენი დევნილი საზოგადოებისთვის, დევნილი ახალგაზრდებისთვის, დევნილი მოზარდებისთვის ის შესაძლებლობები, რაც მათ დაეხმარებათ როგორც პიროვნულ, ასევე პროფესიონალურ ზრდაში.